ვაგრძელებ პოლიციის ცხოვრება, ეს GTA 5-ი და ვინც წინა ვიდეოს უყურეთ, კარგად იცით რომ ანუ ეს რაღაც სისულელეები ჩაგვაცვეს და ჩემი ახალთახალი კრაისლერით, რომელიც ქალაქის განყოფილებამ გვაჩუქა, ჩაგვცხრილეს გეტოზე, მაგრამ ნუ ასევე განყოფილების ფულით აღვადგინეთ რა. და ეს ვიდეო ეხლა მევიყვანოთ 10,000 ლაიქზე დააჭერეთ აბა წითელ subscribe ღილაკს, რომ ხოლმე გამოვიდეს მომდენო ვიდეო და აუცილებლად გადმოდით აღწერაში და კომენტარებში აპინულ ლინკებზე, იმიტომ რომ TikTok-ზე და Facebook გვერდზე რაღაც სასწაული კონტენტი გელოდებათ მომდენო ორი თვის განმავლობაში. გამარჯობათ! რა ვიცი, გამარჯობათ, კაი. დღეს უფროსმა დამიბარა, მოდიო შენთან საქმე მაქვო და ეს ვინ არის? აა, ძმობილო, არ მოგენატრე? ეს ვინ არის უფროსო? მესამე მურთაზას. რა მურთაზას? დო, დავაი აქედან. აა, ვეღარ მსო ბიჭო. შეცვლილ ხარ შეუპატრონო. შენ შეცვლილ ხარ ეგრეთ უკაია. აა, როგორ ხარ ბიჭო? რავი, გამანები, არ მინდა მე შენთან ერთად მუშაობა. ე, აბა მე მკითხე, მინდა შენთან ერთად მუშაობა? კარგით ეხლა უფროსო რა, გეტოზეც იქ რაღაც სპეციალურ რაღაც თემებში მურთაზა უნდა წავიყვანო? ხო. აუ ჩემი. პროსტა მე ვერ ვივლი რა, ძალიან ხშირად რა, წინაზე დუნდულაში გამარტყეს ტყვია. შენ რავასო დუნდულებში ხვდება ტყვიები, აუ კარგით რა უფროსო, გეხვეწებით, მარტო წავალ და რასაც გინდათ იმას ვიზავ. მოკლედ რა, მოკლედ ეხლა ამბიდან გაჩერდი, ზედმეტი ლაპარაკის დრო არ არის. ესე იგი, ვითომ ვაგოსები წარმომადგენლები ხართ. დღეს მიდიხარ ძალიან სერიოზულ დავალებაზე. ვაგოსები ვინებიც უნდა წასულიყვნენ რა მან დაჭერილი ყავს. მათი GPS-ი გვაქვს აღებული. მოკლედ, იარაღის გადამზიდ ხალხთან უნდა გაგიშვათ, რომლებსაც ნაქირავებიათ მეჯიბების სახლი. იარაღის გადამზიდ ხალხთან. ანუ მე მარტო უნდა წავიდე. ერთად უნდა წავიდეს, მამაცო. აუ, კარგით რა, უფროსო, არ მინდა რა მურთაზასთან ერთად მუშაობა რა. მოგიწევს, შანსი არ არის. მოკლედ, წახვალთ იქ, შეხვალთ, ისინი იარაღს გამოგატანენ და უნდა წაიღოთ დანიშნულების ადგილას. თქვენი ვალდებულებაა, რომ გაიგოთ რა ხდება იმ ბაზაზე, რას აკეთებენ, ვინ თანამშრომლობს მაგათთან და სად უნდა წავიდეს ეს იარაღი. მოკლედ რა. და ეს აუცილებელია? გითხრა უფროსმა კარგად. უფროსმა არა, ბიძაშენმა. გეყოს ეხლა ნეპოტიზმზე საუბარი. მოკლედ რა, ავიყვანოთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქზე, მაგან მაინც გამახაროს დღეს. წავედით მამაცო. მამაცო იქნება წაგადერ დუნდულაკებში ეხლა ნახე ამას რა. ავალ ეხლა კიდე ამას ტყვია მოხდება დუნდულებში, მერე ისევ მე უნდა ვსდიო, კაროჩე რა. ჩვენი დუო ბრუნდება. შეხედე სად წავიდა. ვაი შესაცოდაო, ნახე, ნახე. წავალ ეხლა ამას დავტოვებ აქ. შეხედე არც გამოდის აქ. ეხლა ერთი ორი წუთი დავჯდები მანქანაში და არ წამოვა და მეყოლოს კარგად. ნახე რას აკეთებს. დამიცადე, დამიცადე, ეს ნაკერები ვნახე, სისხლი ხო არ მომდის დუნდულადან. დაიწყო ამან კიდე რაღაც რა. დაჯე მოდი. კაცურად, კაცურად. რო რამე შეგიძლია დამიმუშაო? რა უნდა დაგიმუშაო ბიჭო? ბიჭო, იმით რა, იოდით რა, ხო ხვდები რა, ინფექცია რო არ შემიჭრას. წადი ბიჭო, თავი გამანები არ. რა ვიცი, არ რკინის ტრუსიკი იყიდე ან რა ვიცი, ფოლადისგან შეაჭედინე რაღაცა, რო აღარ მოხვდეს მან რაღაცა იცი, რო ან ბრონიჟილეტი გულზე აღარ გაიკეთო და მიიწეპე უკან, რა გიყო ეხლა მე თო? კაი იდეა ისე ეკა. წავედით ახლა ჩვენ დავალებაზე. ნაკაცია რა, მოვიდა ჭრილობა დამიმუშავეო დუნდულაზე. დებილი ეს უფრო დავუმატებ ეხლა ჭრილობას ზედ. კაი ბიჭო, რა იყოს, მები არა ვარ. არა, არ ვარ ძმები, თავი გამანებე რა. კაი რა. ბიჭო, მურთაზ გადავარდები ეხლა შენ მანქანიდან. კაი, კაი. ავედი ეხლა უნდა მივიდე როგორც ჩანს მეჯინიბეების სახლში. მოკლედ ესენც კიდე რა ტიპები არიან, სად მაგზავნიან მურთაზასთან ერთად ჩემი იარაღი ხომ აქ კი კიდე კაი. რა ხდება აქ? ვიღაცას მანქანა დაეწვა აშკარად. ისე სხვა როგორ ხარ, რა შვები, სად იყავი ამდენ ხან? აუ მურთაზ, ანუ ნახე მე და შენ რაც უფრო ცოტას ვილაპარაკებთ ერთმანეთში, მით უკეთესია, იმიტომ რომ ანუ ეხლა მივდივარ ძალიან სერიოზულ დავალებაზე, სადაც შეიძლება დაგვბრიდონ. შენ შეიძლება დაგვბრიდონ, მე შეიძლება დუნდულა გამიხრიტონ მეორე. აუ, ჩემი კაცურად რამდენი ტყვია გაქვს მონახვედრი ჯამში? აა მხარში ერთი და დუნდულაში 15. საღოლს, ძმაო შენ. რა ვიცი, მაგნიტი მაქვს, რა მაქვს, ვერაფერი ასე არა ვარ. რა ტიპია მოკლედ რა. და CS:GO Fast აქვს აქცია თქვენთვის. თუ გადახვალთ ეხლავე და გაივლით რეგისტრაციას აღწერაში მდებარე არა და კომენტარებში აპინული ლინკიდან მიიღებთ ერთ უფასო кейსს, რომელშიც რენდომ, ესე ვთქვათ, ფასიანი ნივთები შეიძლება ამოგივიდეთ. შეიძლება იყოს 100 დოლარიანი, შეიძლება 1 დოლარიანი, შეიძლება 1 ცენტიანი. ამიტომ ცდა ბედის მონახევრია. ზაფხული დადგა და CS:GO Fast-ზე რა თქმა უნდა გევლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა кейსზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ ქაუნთერის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით кейსები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. აქ უნდა შევიდეთ. ხო და მოკლედ ეხლა შენ არ ილაპარაკო არაფერი, ყველაფერს მივხედავ მე. ეგრე სად არის ბიჭო, აქ იმის რა ქვია სპეცოპერაციის თავი და თავი ვარ მე. სპეცოპერაციის თავი აღარ იქნები ეხლა შენ რომ მოგძვრება და ოპა. გადმოდით აბა ერთი თქვენ ბიჭო მანქანიდან. აჰა, ეხლა ისე მოიქეცი ვითომ განგსტერები ვართ. იო, my boy, როგორ ახარ ბიჭო? ვინ ხართ ბიჭო თქვენ? ვაგოსებიდანა ვართო, იარაღის წასაღებად გამოგვიშვეს, არ იცით? რა ბიჭო, რა იარაღი? აქ არაფერი იარაღი არ გვაქვს. მოვსდე ხა აქედან. ვაგოსებიდანა ვართ, ძმა, ვაგოსებიდანა. იცი შენმა ბოსმა იარაღის წასაღებად მოვედით ეხლა. აი სადაა ბერძა? შეუშვი, ისინი არიან. შეიყვანეთ მანქანა და დაგიტვირთავენ. ვინმე ხო არ მოყოლიათ? ვინ ბიჭო, ჩვენ? ჩვენ ვაგოსებს ვინმე უნდა მოყვეს, ხო არ უბერავ შენ შემთხვევით, ვის ებაზრები ვაფშე აზე არა ხარ? ო, კი, მაგიტო იყო ერთ ტრეილერი რო გაგიძარცვეს. შანსი არაა ძმაო, ჩვენ ნახე ეგ რაც ერთ კი კრაისლერითა ვარ. შევედით ეხლა ხო შიგნით? შედი, მიდი შიგნით. კაი, ესე იგი აქ ეხლა მე მანქანაში რეგისტრატორიც უნდა ჩავრთო. იო, ჩუვაკ. აი ბიჭო, დაჯექი, თორე მოგვხდება ეხლა მართლა მე-16 წყვია. დაჯე. აჰა, მიდი შეაყენე. კაი, შევედით შიგნით, ესე იგი აქ აქვთ იარაღის საწყობი, როგორც ჩანს ბოსი არ ტყუოდა. ოპა, ესეთი დავალებები უკვე მომწონს. წყნარადი არა ბიჭო, წინ მიდი. ეხლავე ძმა, ეხლავე, ანუ აქ უნდა მივიდეთ ეხლა აქეთ და აქ დაგვიტვირთავენ როგორც ჩანს იარაღს. ხო არ ღადაობ. კრაისლერი, სადნი მოაყენე? ბიჭო, ამათ ნახე აქ რა იარაღის ფერმა გაუკეთებიათ, დედასფრიცა ვარ. გადავუაროთ? გაჩე ბიჭო, გაჩე, ვის უნდა გადავუარო, გაჩე, ეგ არის. всё? გააღე საბარგული და გადმოდი მანქანიდან. აჰა, ძმაო. ესე იგი, თქვენ გინდათ ერთი ყუთი კალაშნიკოვი და თავისი ტყვიები. დიახ, სწორია. მერე ბიჭო, წესიერი მანქანით ვერ გამოგიშვეს, რა იყო წინაზე ტრეილერით რო იყავით მოსულები? აბა, რა ვიცი ძმაო, რა გითხრა რა. შედი შიგნით და გამოიტანე. ფული გადარიცხულია, ხო? ოპა. ესა, მურთას ფული გადარიცხულია, ხო? კი, აბა რა, ბიჭო, აბა რა. ერთი წამი. თქვენ რა უნდა გადარიცხოთ? თქვენ პროსტა შუამავლები ხართ, ბანდა გვჭირდებოდა წასაღებად. რა ფულია ბიჭო გადარიცხული? ანუ ფული თქვენ გაქვთ ბიჭო გადმორიცხული, ეხა ვაგოსები ტყუილად ხო არ მოგემსახურებიან, არა? თქვენ გადმოგვირიცხეთ, ჩვენ რა გჭირს, თო? ძმა, ეხა უფროსობას დაველაპარაკები, რაღაც ძალიან დაბნეული ხარ და შემოგზავნელი ხო არა ხარ? არა, ძმა, არა შემოგზავნელი. კაი, ბოდიში. ესე უნდა შევუტრიალო ამას რა. გადი ბოლოს ეგერ არის იარაღები. ო და ეგრე ბიჭო, ცოტა ჭკვიანად მოიქეცით რა. ო, მამა კრიმინალ. გაჩე მურთას ბიჭო, აქეთ რა ხდება? აქეთ რაღაცას აშენებენ როგორც ჩანს, ჯართან თანამშრომლობენ, აქ თავისი სახელოსნოცა აქვთ. ის ვინ არის იქ ტო? წინ ვინ არის? ეი შენ, რას მიყურე ბიჭო? არაფერს. ბიჭო, ეს არ არის? მეორე არხის ვიდეოებიდან. შალვა. აქედან ავიღოთ აბა ეხლა ერთი ყუთი იარაღი. აქეთ ჩემი ბიჭი, აქეთ. აა, შიგნით, ბიჭო, რამხელა იარაღების საწყობი ქონიათ. ამათ აქ სერიოზული სპეცოპერაცია ჩატარდება მალე. გამარჯობათ. რა გამარჯობა არის, გამარჯობა, მომიდო ესე ცდილობენ ლაპარაკი. აიღეთ ყო და დახვდით ახლა აქედან. ბიჭო, თქვენ ვაგოსებს წესირად ელაპარაკეთ, თო? თორე ბიჭო, რა რამეს იცავს თქვენი ბანდა? ხო არ დაგავიწოთ თქვენი ბოსი ჩვენთან ვალში როა. ჩვენ რაღაცები არ ვიცით ეხლა ჯობია გავჩუმდეთ. ხო, კაი, ბოდიში. რომელი ყუთია? აი ეს დაბლა მწვანე. აუ, ამხელა ყუთს რა წაირევს შენ. ოპა, ეგა. გავაფრთხილდე ბიჭო, არ აგიფენდა, შედი შენი წლის ტყვია წამალიდებს. კაი ძმაო, წავედით მურთას, წავედით. არა, რა დახმარება არ მჭირდება ძმა. ჭკვიანად იყავით ბიჭო, ვაგოსებთან ხუმრობას არ გირჩევ. აუ, ამას ერთ დღეს მოკლავენ, ჩემი სათრევია ეს უპატრონო კიდე რა. აქ ამათ ნახე რა. აქ დაწერეთ კომენტარებში დავარეიდოთ თუ არა და ეს იარაღების ყუთი ნეტა ჩვენს კრაისლერში ჩაეტევა. მურთას ყველაფერს მიაქციე ყურადღება, უნდა დავიმახსოვროთ, იქით ვერ გავალთ ვერანაირად რა ტექნიკა ვყენიათ, არ ვიცით. კითხვებს გამოვიჩენთ. ეგერ არ იყო ხა შალვა აქეთ მოვიდა როგორც ჩანს. კაი. ჩავდოთ შიგნით, ესე. ძმა, მოვაყენებ უკან და ჩადე რა საბარგულში, ოკეი? მიდი. კაი, მივაყენოთ უკან. აი ესე და ეგ არის. ასე ამონოა ვაგოსებისთვის თქვენთან თანამშრომლობა. მიდი ბიჭო, წაიღე. დაჯე ბიჭო, დაჯე ვაგოსებისთვის ასე ამონოა, არა ტორვალა კიდე. დაჯე დროზე. დავკეტოთ და წავედით. აზე ხარ ბიჭო, რა მაგრად შევასრულე დავალება? კი, შენ განსაკუთრებით ძალიან მაგრა ძმაო, იმენა დაგლიჯე ყველა რა. აუ, აქედან ვერ გავალ? ნამეტანი საეჭვოდ ხართ ბიჭო თქვენ. მოატრიალე და წადი ისე, რა დაბნეულები ხართ, ვერ გავიგე. ცხელა ძმაო, ცხელა რა იყო, ვერ გავიგე რა. მოვალ ერთ დღეს და თქვენ გაჩვენებთ საეჭვოდ დაბნეული ვინ არის და იქით შესასვლელს განსაკუთრებით იცავენ, ნახე, იქით რაღაცები აყენია. მიიტანე ტვირთი ლოკაციაზე. ოკეი, წავედით, ესე. ბოსის დავალება შესრულებულია, რაც ყველაზე მთავარია და ოპა, ლოკაცია არის ფერმა. ალბათ იქ სერიოზული რაღაცეები ხდება. ვახ, მოგვჯდები? ერთ წამი რა ხდება? რა ხდება რა? ოპა! რა ხდება ბიჭო? ერთი წამი რაღაცას გაბაგული აქვს თან ბექაპი გვჭირდება რა, სვატი დაგვეხმაროს. სვატი გამოუშვით რა, თავს დაგვესხნენ შერიფის მანქანებით. მურთას მოემზადე? არა ძმა, არა, კიდე მე უნდა მომხვდეს თო. აუ, ჩემი ეხა ამის გამო კიდე ესე უნდა ვიყო, სვატი დაგვეხმარით რა. მოდის ეგერ მგონი ვერტმფრენი. მოვიდა? ესევით არიან. კაი, ეგ არის, დაუშვით, ეს პოლიციის შერიფის მანქანები მაინც საიდან გაჩნდნენ ამათ, არ ვიცი, მაგრამ როგორც ჩანს რაღაც სხვა ბანდა არის, რომელიც გამოგვყვა და ამათ მართლა ვაგოსები ვგონი ვართ, თო. ტაქტიკური ჯგუფი გამოუშვით რა, სვატი. კაი, მოემზადე. მურთას, ამოეფარე რამეს ბიჭო. მურთას. ჩემი სათრევია ეს, კაი მე მივხედავ ჩემ თავს, მაგრამ ამას ავიყო თავში მურთაზ. ჩემი რა, ავიყვანეთ ესენიც, ეგ არის. რომელი ბანდა კი არ ვიცითო. მაგრამ სპეციალურად ვითომ პოლიციას უნდა გაეჩერებინათ და რომ მიხვდნენ რომ ჩვენც, აუ, ტყვიები გამითავდათო. მურთაზ. აუ, სვატი მალე მოვიდეს, ზეტას მიცავარ. აუ, ჩემი არც აქ აღარა მაქვს ახ არაფერიტო. სვატი გამოუშვით, ბიჭო, სვატი მიდი რა. დროზე, მიდი. ახ, დამჭრეს. აა, ბიჭო, დაიცადე ერთ წამი. დაწექი, სვატი მიხედავს, ბიჭო, დაწექი, მიდი დროზე. ეგ არის. აუ, იარაღი არ მაქვს ვაფშე არაფერი. მურო ტყვია არა გაქვს? არა, არაფერი არა მაქვს. აუ, ჩემი რა. კაი, მივეპარები ამას უკიდან მივეპარები. ეგ არის, ვსო. მომე ძმა, მომე. მოდი აქ. მოდი აქ, მომეცი. მოდი აქ. ვინჩესტერიანი ტიპი წიხლებით გავწიხლე პროსტო, აი. ეგ არის ვინჩესტერი მაქვს. ძალიან კაი. ესენი ყველა უნდა დავხოცოთ, იმიტომ რომ ამბავს გაიტანენ, რომ ვაგოსებიდან არ ვართ სინამდვილეში და პოლიციასთან ერთად ვართ. ეგ არის. ფუფ. აი ძმაო, სროლები მესმის. დაჭერილი ხარ? არა ძმა, რას ლაპარაკობ, პროსტა გრიმია ეს გაკეთებული და ფუ შენი სისხლი მდის ცხვირიდან. კაროჩე რა მურთაზ, წამო, დავალებაზე ვარ ჩვენ წასრულები. აქ პოლიციას დიდხანს ვერ გავჩერდებით. მურთაზ, ა კაცია, რას აკეთებ ძმა, რა, წამო. ნახე რა გაკეთე, კარს გადაახტა. დავგაზე დროზე. კაი, კაცო. ეს მიმითითებს თუმ აქ რა უნდა გავაკეთო, გამატარეთ დროზე რა ლოკაციაზე ვარ ეხლა მისასვლელი. ხო არ ღადაობ, ესე იგი ეს ბანდების საქმე არც ისე ადვილი ყოფილა, იმიტომ რომ დაგვიპადიეზდეს და გამოვედი თუ არა გამოგვიკიდნენ მანქანებით რა. ეხლა მაგათ გონიათ რომ ჩვენ მართლა ვაგოსები ვიყავით და ძალიან კაი ხა აქ პოლიციასთან დიდხანს რო გავჩერდე. დამწვარი თემა ხო აზრი ხა ვიღაც თავისიანიც რო იყოს, ვე ამათ პოლიციასთან რა უნდა, პოლიცია ამათ რატო არ იჭერს და ეგრევე მიხვდებიან და ამბავს მიუტანენ რა. და ესეც ჩვენი ტერიტორია, სადაც უნდა მოვიტანოთ ეს იარაღები. ვახ. ეხლა რა ვქნათ? სად არიან? აბა ერთი დავრეკო, მაგრამ რო დავრეკო არა დამწვარი თემა. რა ხდება აქ? თუ აქ სად უნდა მოგვეტანა ეს იარაღები? აბა ერთი დავრეკო. გისმენთ. ესა ძმა, ეხლა ვაგოსებიდანა ვართ, გზაში თავს დაგვესხნენ რა. რას ნიშნავს თავს დაგვესხნენ ბიჭო, იარაღი ხო არ დაკარგე. არა, კაცო, მოვიტანეთ ეხლა აქ დანიშნულების ადგილას, მაგრამ ეს სახლი არის დამწვარი აქ. ეგ მანქანა დატოვე თავის ყუთიან და წადი. ძმა, ეს ჩემი მანქანაა, თო. დატოვე ან წადი თუ არა და გადაყუმი მაგ მანქანას. აუ, კაროჩე, კაი, ჯობია რომ დავტოვოთ და წავიდეთ. წამო მურთაზ. რა ვშვებით? წამო, სხვა გზა არ არის, უნდა დავტოვოთ. რას ნიშნავს უნდა დავტოვოთ? ბიჭო, წამოდი რა, ეგრე გვითხრეს რა. ეხა ოპერაცია ჩავშალოთ ერთი მანქანის გამო. ძალიან კაი ეს ლოკაცია, ესე იგი ვიცით, მომდევნო ჟეზე აქ და იქ ალბათ რისკს ჩავატარებთ, ამიტომ ავიყვანოთ ეს თუ 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს და დაწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა მსგავსი სიუჟეტები.